Gala კონცერტები, ბიოტუალეტები, სცენები, პოდიუმები, სხვადასხვა ღონისძიებისთვის დედაქალაქის მერიამ პანდემიის დროს 3 მილიონ ლარამდე გამოყო. კორონავირუსის დროს გაჩერებულ ქვეყანაში მერია სადღესასწაულო სამზადის არწყვეტს. ნაძვის ხის მოსართავად 600,000 ლარის გამოყოფის შემდეგ ამჯერად გამოცხადებული ტენდერები 2021 წლის კონცერტებს ეხება. კახი კალაძის ქმედებებს ფარისელურს უწოდებენ ოპოზიციაში. პანდემიის მოტივით სახელმწიფო სოფელი და ზეიმი დაპაუზდა, თუმცა ამ დროს მერია მომავალი წლის ხარჯებს მაინც არცვლის. ხელისუფლების ოპონენტები ეჭობენ, რომ მერია ტენდერებიდან კორუფციული გარიგებებით შემოსავლის მიღებას ჩქარობს. კალაძე კითხვებზე პასუხის გაცემის ნაცვლად განმარტებებს მხოლოდ ანონსებს. კორონავირუსის მუდმივად მზარდი სტატისტიკისა და მკაცრი შეზღუდვების ფონზე თბილისის მერია, როგორც ჩანს, ხალხმრავალი ღონისძიებებისთვის მაინც ემზადება. ამ მოტივით სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოზე 13 სხვადასხვა შინაარსის ელექტრონული ტენდერი გამოაცხადა. სატენდერო დოკუმენტაციიდან ირკვევა, რომ მერია სხვადასხვა ტიპის სასცენო და საკონცერტო მომსახურებაში 3 მილიონ ლარამდე თანხას გადაიხდის. საკონცერტო აპარატურა, ასაწყობი სცენა, მხატვრული ფოიერვერკი, განათება, ელექტროგამათბობლები და ბიოტუალეტები, კონსტრუქციები და დეკორაციები. ხელშეკრულების მიხედვით მერია ამ გასართობი მომსახურების გრძელ ჩამონათვალს მომდევნო წლის განმავლობაში გამოიყენებს. ბუნდოვანია, უკავშირდება თუ არა ეს შესყიდვა 2020 წლის საახალწლო ზეიმს. ან რატომ ემზადება ერთი წლით ადრე მომავალი ახალი წლისთვის მერი, რომლის ქალაქიც პანდემიის გამო შექმნილ სიღარიბესა და შიმშილს ებრძვის. დინატ ეს ელემენტარ ლუკმაპურის ფული არ აქვს და ჩაკეტილები ვარ ღამით საერთოდ გარეთ ვერ გამოვიდა უბრალოდ სირცხვილია როდესაც საუბრობ და ამ ბეფუს ხარჯავთ იმაში რაც არ გჭირდება რაი ფეირკება რაი კონცერტებად როცა გაჭირვებული ხალხია ხალხს დაურიგოს გაჭირვებულ ხალხს არ ურჩევნია ბავშვები ელემენტარულად ბავშვები შიმრები არიან ნახევარზე მეტი ბავშვები ამდენი თანხა შეიძლება რაღაც ხალხს მოხმაროთ ნახევარი თვილის სანაგოებშია ჩამძრალი სანაგებოთებში. გააკეთეს ქვეყანაში ის საქმე, რაც უნდა გააკეთდეს. და ერთხელ და სამუდამოდ დამთავრდეს ეს რაღაც სიგიჟე. მერიაში განმარტავენ, რომ შესყიდვა ტრადიციულად ყოველი წლის ბოლოს ცხადდება ხოლმე და 2020 წელს გასართობი ღონისძიებები არ იგეგმება. ამის მიუხედავად თბილისის მერი კახა კალაძე არ უარყოფს, რომ საახალწლოდ გეგმები აქვს. ამაზე ცოტა მოგვიანებით მოგახსენებთ საახალწლო ღონისძიებებთან დაკავშირებით თუ როგორ და რა ფორმით წარიმართებ. ფარისევლობა, ასე აფასებენ ოპოზიციონერი პოლიტიკოსები მერიის მხრიდან ერთი ხელით საახალწლო სოფლისა და ზეიმის დაპაუზებასა და მეორე ხელით ასეთივე შინაარსის ღონისძიებებისთვის თანხების მომავალი წლისთვის წინსწრებად გამოყოფას. ფულის ხარჯვის ასეთი ფორმა და მოსალოდნელი ხალხმრავალი შეკრებები პოლიტიკურად მიუღებელია იმ ფონზე, როცა მართველი ძალა ოპოზიციას ხალხმრავალი აქციების გამო პანდემიის გავრცელებაში ადანაშაულებს. ფიცი მწამს ბოლო მაკვირვებს დედაქალაქის მერმა გამოდგა და თქვა რომ აიო რაღაცა ღონისძიებებს არ გავაკეთებო და 800,000 ლარსო დავხარჯაო სოციალურ დაუცველებზეო და ამასობაში 2 მილიონზე უფრო მეტის ხელშეკრულებას აფორმებს სასცენო მომსახურებაზე 2021 დეკემბრის ახალი წლის დაგეგმვა კი არა ხვალინდელი დღე არ აქვს დაგეგმილი რა იქნება ლართან ეკონომიკასთან და პანდემიასთან დაკავშირებით კალაძეს რომელიც პანდემიის და ჩაკეტილობის პირობებში რომელიც როდის გაიხსნება არ ვიცით ახერხებს და რამდენიმე მილიონი ლარის კონცერტების დასაგმები ასე თქვა მოსახურებას ყიდულობს რომელიც მათ შორის შეიძლება საახალწლო დღეებში იქნეს გამოყენებული და არავინ იცის რეალურად ეს კონცერტები საახალწლო დღეებში დაიგეგმება თუ არა ეს არის რეალურად ხალხზე ზრუნვის კალაძისეული მაგალითი ბიუჯეტის ფულს რომელიც დიდწილად ივსება ასევე ვალებით საგარეო ვალებით ხარჯავს გასართობ ღონისძიებებზე ფიქრობ ეს არის არაადეკვატურობა და უპასუხისგებლობა ვინაიდან დღეს თავარი ამოცანა არის ის რომ ჩვენ ეს ზამთარი გადავაგოროთ კახაკალაძე საახალწლო დეკორაციებზე მილიონებს რომ ხარჯავს ამას პანდემიის პირობებში გამოცხადებული სხვა ტენდერებიც მოწმობს. პანდემიის გამო დაცარიელებული ქუჩების გასანათებლად თბილისის მერია დამატებით 616,000 ლარს ხარჯავს. ტრენდული ნაძვის ხისთვის 136 ტოტის დამატება კი 200,000 ლარამდე უჭდება. მერიის საახალწლო ხარჯებს ფლანგვის დეტექტორი იკვლევს. გიორგი ნონიაშვილი ვარაუდობს რომ მერიას საახალწლო გეგმები აქვს და ეს შესყიდვაც სწორედ 2020 წლის ახალი წლის ღამეს უკავშირდება. ეს მინიმუმ ცინიკურად და ირონიულად ჟღერს იმ პერიოდში, როცა სახელმწიფო სრული ლოკდაუნი მოაწყო და პლუს ოპოზიციის ისურს ხელს რომ მათი პოლიტიკური შეკრებები ახდეს კორონავირუსის გავრცელებას.
თბილისის მერიამ და მასთან დაახლოებულმა კომპანიებმა მხოლოდ საახალწლო განათებებში 2017-2020 წლების განმავლობაში 5 მილიონზე მეტი დახარჯეს. დღეს კი მერს ყველა მიანიშნებს, რომ გართობის დრო დაცარიელებულ ქუჩებში აღარ არის.